ლივინგსტონში ძალიან მნიშვნელოვანი არის იგივე ჩვენი ფილოსოფია, რომ შევეცადოთ და ყველამ ერთად ვიფრინოთ სხვებზე უფრო მაღლა. ანუ ჩვენ თანამშრომლებს ვუყურებთ როგორც რაღაც მატერიალს, რომელიც უნდა გაიზარდოს და ფრთები გაშალოს. ჩვენთან ერთად, რა თქმა უნდა, და მისი წარმატება ჩვენი წარმატებაც არის. გვაქვს პორტფოლიო growth-ის კულტურა. ანუ მოსული ადამიანი უნდა და სასურველია აგროვებდეს კარგ პორტფოლიოს ჩვენთან და ჩვენ ამაში ვეხმარებით, ვზომავთ, ვაფიდბექებთ, რომ ერთი წელი რო გავა, ორი წელი რო გავა, უკან რო მოიხედოს, ცხადად ჩანდეს რა შეუქმნია, რატომ არის ეს საამაყო, რამდენი ჯილდო მოიგო, ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ამიტომ ალბათ წარმატების მიზეზიც ეგ არის, რომ ემთხვევა თანამშრომლის და კომპანიის ინტერესები. ჩვენი ტოპ პრიორიტეტი არის, რომ მოვიტანოთ შესაძლებლობები, ანუ გავაჩინოთ ისეთი შესაძლებლობები, რომელიც ბაზარზე სხვაგან არ არის, ან ძალიან ცოტა არის. ანუ თუ არის კრეატიული დირექტორი, მივცეთ საშუალება იმუშაოს ისეთ ბრენდზე, რომ თავი გამოიჩინოს. ამიტომ ძალიან ვცდილობთ, რომ უცხოური ბრენდები შემოვიყვანოთ, შევეცადოთ და დავარწმუნოთ, რომ საქართველოში შეგვიძლია ძალიან მაგარი პროექტების გაკეთება და ეგ არის მოკლედ ჩვენი პრომისი, რომ ყველაფერ ვშვებით, რომ მოვიტანოთ არა ჩვეულებრივი და საშუალო დონის გაქანების პროექტები, არამედ რაღაც ისეთი, რაზეც ან ისწავლი, ან ევორდებს მოიგებ და მაგით დაიმსახურებ რაღაც კარიერულ ზრდას, ან ძალიან გაერთობი.